ძალზე გამახსენდა თელავის თეატრში რომ მიდიხარ, ორი გზა არის, ერთი არის ასე ვთქვათ, მეორადი გზა არის ისეთი, აი საცალფეხოც დავარქვათ რა, მანქანა კი ეტევა, მაგრამ ეს უნდა ჩამოხვიდე, გამოიდე. იქ იყო კაცი რაღაც ეს ძაღლი ყავს იმას, არ ვიცი ის არც ბერდება რა, აი სულ იმ ხმაზე ყებს რა, ვერ ვხედავ იმ ძაღლს. ოღონდ აი ბავშვობიდან ხმაზე ვცნობ რა. ხო იცი აი ღობესა და რკინის ღობეები იყო მაშინ. აი აქ აი ამითი რა, მთლიანად მერე ეს აღუნა რა დროთა განმავლობაში და აი ეს რაღაცნაირი ძაღლია რა. შოკში რო ხო რა და მოვდივარ ეხლა მე და აი ამის ღობის აქეთა მხარეს არის ალბათ 3 მეტრაზე მეტი კედელი ბეტონის და იქით არის უკვე ტენისის კორტები. 11 საათზე იწყება ხოლმე რეპეტიციები თეატრში და ზოგადად და იმ დროს მიდიან ხოლმე სპორტსმენები სავარჯიშოდ და ეხლა მამაკაცებიც თამაშობენ რა თქმა უნდა, მაგრამ უმეტესობა გოგონები ხო თამაშობდნენ რა იმას ტენისს და ერთი გოგო მომწონდა რა კაცო, ახ კაი გოგო იყო რა, თან სპორტსმენი ტენისს თამაშობს რაღაცა და იმ დროს იყო ხოლმე და მერე ავდიოდი ხოლმე მესამე სართულზე და თვალყურს ვადევნებდი როგორ ვარჯიშობდა. აი მანძილი როგორ არის, იცი რომ აი შორი არ არის რა, აი ესე დაინახავ რომ უყურებ აი სალამი და რა, ვიცი რაღაც როგორც ხდება. მოვდივარ ეხლა ჩაფიქრებული და ვიძახი რომ ეხლა 11-ია, ისიც მოვა და ამ ღობეს ამ გამექცა რა ფიქრი ამ ძაღლზე ვეღარ ისქენი და გარეთ ყოფილა ეს. აი ამდენი წელია ეტყობა გადაწყვიტეს ოჯახმა რომ უშვებდნენ. და იყო კაცობრიობაზე გამწარებული, გარეთ იყო ესე და აი პირველად დავინახე, აი ვებერთე და ხბო ხო გინახია. რაღაცნაირი ისე აგრესიული, აი რა საშინელებათა ფილმებში რო ძაღლები არიან, ხო იცი და დიდი კბილები. უაუ, რო გამოვარ და აი არ მახსოვს რა. უცბად ვარ კორტებზე, აი ეს აი ვარ თეთრი და მეტრა ნახევარში ის გოგოა. ოღონდ აი დავხტი თუ არა და დავიწყე, ვითომ იქავარ და ეს მიყურებს და ძაღლმა მოგარბენინა. ხო, მე ვუთხარი, მესამე ხარ დღეს. მგელი თელავის შენ ეს კორტები დადიოდა, თურმე მე მეგონა რომ მე ვიყავი მარტო.